არ არის. მე შავსია. აუ, ასე გიდა იმასო ვაჭამეთ. გამარჯობა, გასტროლები გრძელდება და დღეს ჩემი მეგობრის ნინო დარასელის რეკომენდაციით ვეწვიეთ რესტორან ველერს, სადაც ნინო გვპირდება, რომ ძალიან კარგად ვიახშმებს და ძალიან გემრიელ კოქტეილებს ვაყენებს. ჰარწმუნებული. პირველი უნდა გითხრა, რომ გარედან უკვე ესეთი შტაბით რომ მოხდინა, რომ ხო არის, ხო, ექსტერიერი ხო ესეთია, ინტერიერი ეგეთია და ინტერიერში კიდე საჭმელია რაღაცა საოცრება. ძალიან თამამად მოვდივარ, იმიტომ თან ჩემს საყვარელს ჩასე ნინოშვილის და თან ჩემს საყვარელია ძველი და მოკეთ ყველას ურჩევ და შენ განსაკუთრებულად მაინტერესებს რა სიტყვა. აჰა, წავედი. შეფიცა კარის. ძალიან ლამაზი ინტერიერი არის და ანუ რაც უცხო არის ძალიან რაღაც გარემო ისე. პატარა სივრცეში. ხო, ეს თავისი რაღაც ხასიათი აქვს მე მგონია ველერს. და ძალიან განსხვავებული, არაფერს არ გავს. ჩვენი საავტორო კოქტეილებით დავიწყოთ მოკლედ ვოიაჟი. კულინარიული. ეს ინტერიერი თლიანად თქვენ შექმნილი თუ რაღაც იყო მანამდე თუ როგორ? არა, აქ იყო. ანუ პრინციპში ნანგრევები იყო იმ სახლის, რომელიც ეკუთვნოდა ქართულ ებრაულ ოჯახს. საერთოდ ბევრი ოჯახები ცხოვრობდნენ ქართულ ებრაული, აი ამ ესე იგი სამეზობლოში. და ამან რაღაც ინსპირაცია მოგცა, რომ ამ მიმართულებისკენ წავსულიყავით და ну, არა მარტო ისრაელი, ანუ ახლო აღმოსავლური კულინარია, მთლიანად ავითვისეთ და ეს რაც ლევანტინის რეგიონიც მოვიცვით ამ ხრივრად. და რა თქმა უნდა, ეს არის თანამედროვე წარდგენა ამ კერძების. ეს არ არის რაღაც ძალიან ტრადიციული კერძები. შეიძლება შევხვდეს ისეთი რაღაცების კომბინაცია, რაც დარწმუნებული ვარ სხვაგან არ იქნება. და ამითი ვართ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული. მე არ ვიცოდი სხვათა შორის, რომ ეს სამზარეულოც ამის ინსპირაციით გაკეთდა, ნუ თვითონ ისტორიული მნიშვნელობის და ეს რამნიშვნელოვანია. ხო, ანუ თავის ისტორიას რო ატარებს ეს აკაურობა, ალბათ აი ამ ყოველთვის რაღაცა მუხცად ძენს და მგონია რომ ყველა დეტალი, როგორც ყოველთვის, ყველაფერი არის დეტალებში. გადავიმოსვლოთ, მე მგონი? შეგვიძლიათ არიან თან სულ ამ პატარას ამ ოშაბათ დღესაც ბევრი ხალხი მოვიდა, მაგრამ არა უშვი, ცოტოცი შევაწუხოთ. ბერო კაგზე მეტყვიეს ეს, მადლობა. მადლობა დიდი. მოკლედ, ეხლა მე გირჩევთ დავარჩიოთ რაც ის კერძები, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ჩვენია და ძალიან ველერულია და მგონია რომ თქვენს და მოგეწონა. ფიქრობ, რომ კარგი დასაწყისი იქნება ფალაფელი, რომელიც ძალიან კარგი გემრიელი და საინტერესო კომბინაციით გვაქვს, ასევე ნანი, რომელსაც ნანი პურია, ხო? ხო, ეს არის ჩვენი პური, რომელსაც ვაცხობთ აი ტანდურში, ეს არის ასე ვთქვათ, ინდური თონე. კი ბატონო. ანუ იქვე ცხება, როგორც კი შემოდის შეკვეთა. მე გადმომინაცვლებ ახლა მეზესკენ, ანუ ეს იქნება ის კერძები შედის მეზეში, რაც იყოფა. სელექცია, რედაქტირება, კულინარული თარგმანი. სელექცია იმ პატარ-პატარა გასაყოფი რაღაცა წასახემსებლების. ვფიქრობ, რომ ჩვენი ჰუმუსია განსაკუთრებული. ჰუმუსი ძალიან მეყვა. ო, არ ვიცოდი, ხო, ჰუმუსი მეგონა რომ აი ასეთებს ან რაღაც საერთოდ სხვა კონსისტენციის მეგონა. უხუდოა ტაჰინი და ჩვენი ჰუმუსია განსხვავებული, იმიტომ რომ ოდნავ მოტკბოა. ხო. თაფლი აქვს. მე თავისი ხასიათი აქვს, ვფიქრობ, რომ ესეთი ჰუმუსი სხვაგან არც არის. ეს არის სპარსული რეცეპტი და თავისი ესე გამოკვეთილი რაღაცა ხაზი გააჩნია. თამგადასავალია, რაღაც ისტორია და ამბავია, ხო? კი, კი, აბა რა, ანუ ჭამ მარტო ეს ხوار არის, ზიხარ ჭამ რაღაცა ესე და მიდი გამოცდილება. ხო, თელი გამოცდილება, ნა. ხო, თან აი როგორც თქვი, რაღაც ნაკლები მოგზაურობა. აი ეს ისრაელიდან, ის თქვათ არის, აი ლიბანის გავლენა. ეს არის სპარსული, ზოგი რაღაც თურქული გავლენაც გვაქვს რაღაცეებში, აი ეს ნაკლებია რაღაც ყველაზე გემრიელი და ჩვენთვის საინტერესო კერძების და მოხვედრილი უკვე აი ამ მენიუში. თან მაგა ახალი მენი გვაქვს, განვაახლეთ და კიდე უფრო მაგარი სელექცია არის. ქაბაბი შაქშუკიტი არის ასევე ჩვენი განსაკუთრებული კერძი. ეს არის ბატკნის და საქონლის ხორცი გატარებული, დაშლილი და აქვს დაახლოებით ხუთნაირი სოუსი. ჩვენ ქაბაბს დააქვს პავილოვანი კომბოსტო, ეხა ბოსტნეულში წავედით, იაფოს სტილი. მომზადებული, ასე ვთქვათ. უფრო ამ სტილში უფრო გავრცელებულია თქვა იმ რეგიონში, რომ ასე ამზადებს. აი ჩვენ თქო ფხალეული და ანუ სუფრაზე არ არსებობს, რომ არ ქონდეს რაღაცა წვანილი ხალი და რაღაც აი ლიბანური სამზარეულო ძალიან გავს მაგითი, რომ აი წვანილი დადებული. უბრალოდ გარწმული წვანილი ძალიან უყვარს და არ არსებობს, რომ არ მოიტანო.
მე მგონია რომ ველერი მაგიტომაც შეუყვარდა ხალხს რომ ძალიან ბევრი საერთო აქვს თუნდაც სტილი როგორ ჭამ რაღაცა ის სუნელები სიცხარე სიმჟავე რაღაცა ცხიმიანობა აი ყველაფერი არის ის და ბევრი პური როგორ ძალიან მომშვენიერია მე მგონია რომ ჩამოჭამოთ იცია მე მგონი ეს კერძები თვითონ გვიამბობს თავის თავზე დიდი მოყოლა არ ჭირდება მაინც მოკლედ გითხარით მოკლედ კი ძალიან როგორ თქვით ჰუმუსი ფალაფელი ტრაჩატელა პური ნაანი გავხნათ არა დიეტური ბევრი კარაკი ყვავილოვანი შაქშუკიდი ჩვენი ასევე თავარი ვარსკვლავი როგორ თქვი ხუთი სოუსი ადეს და რვა ფეთქი ну это есть гемების ნაკრები რომელიც აკრივე შენ ხო ალბათ კი ჩვენ სუნელები ჩამოგვაქ თუნდაც ისრაელიდან ასევე ამ კერძებს უკან დგას ცოდნა რომელიც მივიღეთ ეს არ არის უბრალოდ მოგონილი კერძები ამ ყველაფერს აკრავთ საფუძველი რომელიც ჩვენ დიმობზაურეთ მივიღეთ ცოდნა სულ ბოლოს უკვე ვიყავით თელავივში ნახეთ თანამედროვე რესტორნები არა თანამედროვე სადღაც როყირიან და ჰუმუს რო კესმიან ეგეთებიც ნახეთ და აი ამ ყოველფერ საფუძველზე უკვე აი ეს კერძები შეიქმნა. ხო და მიირთვით. ძალიან მოინტერესებს. შეიძლება კიდე დავბრუნდე. ძალიან კარგი. აბა გემრიელა. მადლობა დიდი. იცი მეთქე რას სინჯავთ პირველს? მე ვფიქრობ რომ დავიწყოთ ჰუმუსით, მერე დავაგზავნოთ ფალაფელით, ეს ტრაჩატელათი, შემდეგ კომბოსტო, ყავილოვანი და მე ხორცი და თევზი? რაღაც ებრაული ვარსკვლავი. ეს გავა. რა თქმა უნდა პირველი ნანი და მოიტეხეთ. აი მოიტეხე პირველი. მოიტეხეთ. აუ რა კაი, ეს ის მოტეხვაა ჩვენ რომ თქვით რომ? კი. მარტო კი არ ჭამ, აი ტეხა ვიღაც სხვაც იგივე თებში დანჭამს არა? ზუსტად. ძალიან მშია. სანგრელი. ასუქებსო, საერთოდ არ ასუქებს. საერთოდ. არა, საერთოდ. ოპა. კრემისებრია, მე გიყვარს ძალიან. ძალიან კრემისებრი. კიდე გვინდა. ეხა ფალაფელი. ოპა. ფალაფელი თეო ველაფერი დავიდი, მაგრამ რა ძალიან გემრიელი იქნება ეს. რა გავსიკეთ, გავშიჯო, გეტყვი ხარ იზიარ. აბა. დაიღე. ოპა. აი საკმაზებით და რაღაცებით. ვიღაცა ამბობდა რომ აი ხათ ისეთ სამზარეულო რომელსაც აქვს ნები საწებელი და ისა არისო ტრადიციიდან რომ ხათ ნაკლები საშუალება რომ ქონდა ისეთ გამდიდრება გემოების ხდებოდა საწებლები და ეს არ ვეთახმებ და მგონია რომ აი ქართულ სამზარეულოშიც იმაშიც აი ტყემალი და სუნელების ენი რაღაც განსაკუთრებულობას წელს არა კი ნამდვილად ეს თუ რაღაცის ეს წვანი რა ზაატარი მაგრამ ზაატრეს არა მეც აჯიკა ოხრახუშის აჰა მიუღერეთ ძალიან კაია სამზადე მომზეს ისე ხია შეიძლება პესტო იტალიური რა შუგი შუგი ანუ პესტოს მაგვარი ტიპია ხო მე მგონი ხო ძალიან გემრიელია ჰუმუსი ხო გადაღებული მოკლედ ესეთ კვილია საცხოვრებელი ჰუმუსი რა პირველად ჩამენ რა მეცავული ხო ხო ლიბანური ძალიან გემრიელია ლიბანური კერძიცაა გაგაც მენიუში ხო გითხარ ხო ალენი კომპოსტო დიდხანს არ არის ხო საჭირო როგორც ბროკოლი რო დიდხანს დუღდეს ეს ხო და მოწალო უბრალოდ და მორჩა ხო შეგვიძლია რაც მოწალო ეხა ეს მაგალითად გამომცხარი არის პირდაპირ როგორც თუსულად ხვდები ხო ნახოთ აბა გავშიჯო ა პირდაპირ არის გამომცხარი კი შემიდან გაჩინა როგორი იქნება რამდენი გემო იყო არა უცებ რაღაც არ მეგონა რომ ცხარე იყო და მე უცებ ცხარე გამოდგა რა უცებ სიცხარე და რაც კარგი ბალანსი აქვს რაღაცა ერე პომიდორი ეს სვანიების პასტაც სახელი ვერ დავმახსოვრე. ეს ჰუმუსი კიდე უნდა გავსინჯო, ისეთი გემრიელი იყო. კაი, მანამდე მე ხა დაგასწრებ და ამას გავსინჯავ. ეს არის დავიმახსოვრე სახელი შაქშუკიდი. შაქშუკიდი. დაშლილი ქაბაბი ხო? ცოტა თან მეუხერხულება, თან არ მეუხერხულება ხელით რო უჭამ ყველაფერს. აი, თავარი ამბავი კიდე ისე რომ ყველაფერი გემრიელი მოსაწობი და ესე ხო, ეს გემრიელად რო უნდა მოუწო და არც მოგერიდოს. ეს უნდა გადმოიღო შაქშუკი ძალიან გემრიელი ყოფილა. დაიმახსო რომ აუცილებლად. ეს უნდა დავიმახსოვრო მეც რომ მოვა. ყველაფერი ძალიან გემრიელი. ჰუმუსი არის ჩემი ფავორიტი.
როგორ მე ვერასოდეს ვერ გამოვიცნობდი რა რისგან არის საერთოდ. ბაქო საერთოდ ვერ ხვდები რა ხდება. რაღაცა ძალიან გემრიელობაა და რა არის არ ვიცი. ეს ნანი ძალიან კარგია. მაგრამ ამას მოყვება როგორცაც პიტამ. ა შეხში პიტ თავის პიტა მოყვება. აი მე ამას თავდავანო ვერ. მე მგონი თავისივე პურით უნდა მიიყო. ნა. ე რა მოგალეს ა? ისაუბროთ. შეიძლება ჩემზე გემრიელად ჭამ ორ ხელს ხარ. მე ერთში მაინც დილობისთვის ჩანგალი მე გაყიარა. აი აი აი. უკვე ესე გავთამამდი მეცრო. ხო, რა მაგარია ეს დემოკრატიული საჭმელი. აი, მაგრამ ხაში დავიჭირო ჩანგალი, ეგ პრობლემაც აღარ გეძლო. ხა მოვიდა, მე მგონი ჯერ ვაფეხის დრო, ხო? გასაჯოთ. ხო. ზოთ. მუხურებ რაც მოიტანეს ვაფეხას ისე არის გაფორმებულთან ამას ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა კერძი როგორ გამოიყურება არა რაც ამ ეს პანელი მუხუდო კი არა ვაფეხა ყოფილა თუ არა ეს პანელი მუხუდო გაიყო ძა ესე ესე ძა გორება ბავშვებში რა ხო ეს ბოლომდე უნდა შეჭამოთ რაღაც უშნოხმარიან მე მაგის დემდემჯერა ძალიან ქეყანა არა და აქ ესე შემთხვევა როცა ისე ასუფთავე თებს რომ რაღაც აი ამას მე ვიდო კი მეორე მესამე წოლი წრეზე მიდი ხა ჩემ ფავორიტი ეს ამას 10-დანაც ესეთი კარგი ფუნქციონ ქრი ანუ ეს ძალიან ნაზირველი მომწონს და ეს ძალიან მომწონა აი ეს ძალიან კარგი ეს ყავილოვანი ხო ისე თქო ძალიან ბევრი გემოიყო ერთად მე შახშუკიძე გავდი ხო აი ბალანსი ყო და ბალანსი მიიყო ძალიან ანუ ეს ლაბნე სუნელები ძალიან მომწონა ეს არის განსაკუთრებული ეს არის და ეს ხო ეს ძალიან განსაკუთრებული მაგრამ ეს შეგიძლია შეესაბამება ჩამო ხო ეს ორი ძალიან კარგია ეს ეს ჩვენ თამოდეს კიდე აი აი ეგრეთ რომ მოჩა ეს რა ეს არის ჩვენი ბრანჩის მეზე ანუ მხოლოდ შაბათობას როგორ ვთქვი ყველაფერი საზიარო ან მთელი ხიბლი სწორედ ამაშია რომ შაბათკვირა შეგიძლია მოხვიდე მეგობრებთან ერთად და გაზიარო ეს კარგი საჭირო კი როგორ არის ხო და თავარი გემოებია თანა გაერთიანებული ის რაც ვართ ჩვენ გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეც და აი ეს ფორმა საერთოდ საჭმლის ძალიან მაგარია და ყველა ძალიან ერთობა ამას როდესაც იყოფენ ეს რა არის აქ ხო ქათამი ხათამი. მაგრამ ორივენაირი გვაქვს. ეს შაბათკვირას ბრანჩზე. ეს ხოლმე შაბათკვირას ბრანჩზე ქათამიც გვაქვს და ყავილოვანი. რა შემოსაზღვრავს? 5-მდე ესე. შეიძლება რომ ბრანჩი ქონდეს. ეს არის. ეს იგივე არის შაქშუკი. ხო, რაღაცები მეორთი. აი ბაბაგანოშია, რომელიც არ გაგვესინჯია, ხო? აი ეს არის შაქშუკიტი, ეს არის ლაბნე. ეს არის ტაჰინი იოგურტი. ტაჰინი იოგურტი. ეს არის ლაბნე. აი ლაბნე. ეს არის ლაბნე. რაც გვევითესო იმას. ეს არის აი ეს არის ბაბაგანოში ეს ერთად უნდა შეჭამოთ ანუ მუჰამარა და ბაბაგანოში ჰუმუსი ვიცი რომ ჭამეთ და აი დაშლილი არის გემოები კომიდორი ცალკე ჰარისა ცალკე შუგი ცალკე ჰარისა და ამბები და მოკლედ ყველაფერი ეს რა თქმა უნდა ყველაფერი მართლაც ყველაც უნდა დასრულდეს და ეს არის ჩვენი უკვე ტკბილეულის მეზე ეს სუგვაკ ყოველდღე ყოველღამე ეს არის ჩვენი დესერტების მიქსი და ნაყინების რომელსაც ჩვენ თვითონ ვამზადებთ ეს არის ფახლავა, ეს არის ჩვენი საზაფხულო სნიკერსი, იმიტომ არაქისი აქვს და კარამელი და რაცები. ფისტაშკის. ხო, ფისტის ჩიზკეიკი და აი ეს ნაყინი არის შაფრანით. ო. გაიდა. ხო, ამიტომ მე მგონი რომ ძალიან მოგეწონებათ და აბა ტკბილად. აბა ვისი ამოთ. აბა. რა მაგარი. რომელი გავსინდა. საერთოდ არ გქონდა. ნამაზი მეფში არა ბავშვებში თანაყინეები რო იყო იქ იყო ხომ ეს სადა და შეცხეს და ეს სამზარეულო არის ურთიერთობა უბანი ხუთვარსკვლავიანი ექსტერიერი და შენობა ხუთი ინტერიერი ხუთი და საჭმელი უდაოდრო ხუთი მადლობა რესტორან ველერს და გამოკვლევი საქართველოს ბანკის YouTube-ზე წინ კიდე ბევრი გასტროლები გველის